ჩემი ძირითადი საქმიანი არის ვარ პედაგოგი კობოვარ შეყილაძე აქ ცხოვრობ არ დავამთავრე სკოლა სოფელზე ვიყავი და ვარ საერთოდ ჩაყვარებული და მინდოდა რომ გამეკეთებინა ისეთი რამ რომელიც ამ სოფელს დაასაქმემდა ყველაფერი რასაც ხედავთ აი აქ ამ ტერიტორიაზე პირადად ჩემი ხელით არის ნაკეთები დღესდღეობით საქართველოს ამ რაოდენობის ბიომწარმოებელი 22 ჰექტარი რო კონდეს ფილმეს არავის არ აქვს ყველას უკვე 22 ჰექტარი როგორ შეგიძლიათ რომ მაგას მოუაროთ ხო ყველაფერი ხელით საკეთებელია წამლები და ის რომ არის აქ ფაროსანას წამლებს აკრძალული გვაქვს ბუფერული ზონა არის მეთქი უთხარი და აქ არ ვაშვებიათ გრეტას სამსახურება არის აქ რომ ჩვენ დუბაიში ვიყავით აიქ მივიღეთ მონაწილეობა და ძალიან ბევრი რამ გავიგე იქ ჩაი შესახებ ჩვენ მიჩოული ვიყავით ან კომუნისტური აი დროინდელი ჩაის სმასაც დამზადებასაც ტექნოლოგიასაც და ასე შემდეგ და იქ ძალიან ბევრი მეჩაიები შევხვდით ნახეთ ის თანადგარები რომელიც ახლა გრეტას დახმარებით მოდის ძალიან შეგვიმსუბუქებს საქმიანობას. დიდი რაოდენობით ჩაი რომ უკრიფო, ჩვენ დავუშვათ 200 კილოგრამიან როლერიც აქვს ჩვენ. რომ უკრიფო მე ის იმის გამოშობა ის ყველაფერი თუ არ მოვიდა თავის დროზე, ფერმენტაცია გაგვეცა, გრეხვის დრო გაგვეცა, აღმოვის დრო გაგვეცა, ჩაი გამოგვიო უხარისხო. ამისათვის საჭირო იყო რომ ასეთი დახმარება ვიღაცისთვის მიმემართა და გამოვთა ეს მართლაც კრეტა, რომელმაც შემოგთავაზა დახმარება. და თანაც აინტერესებენ ესენი იმითაც რომ ჩვენ ბიომწარმოებლები ვართ. ჩვენ ზონაში ვართ, ჩვენ შალი კლიმატიც არის, ეს ყველაფერი მოქმედებს ჩაის გემოვნებაზე, არომატზე. ამ ეტაპზე გვაქვს შავი გრეხილი ჩაი, მწვანე ჩაი და მოცვის ჩაი. ნდობის ფაქტორიც უნდა აღდგეს, იმიტომ რომ ჩაის ნდობის ფაქტორი ცოტა დაბალია ახლა საქართველოში. რო აგროტურიზმისათვის მოემზადოთ ჩვენ, რომ აქ რამოდენიმე ადამიანმა, მოსულმა ადამიანმა ღამის გაათიოს, კიდევ ჩაის დალიოს და აგემონოს. გაიგოს რა ნატურალური ჩაის გემო გაიგოს. თავის ხელით მოკრებს აქ ჩაის, თავის ხელით დაამუშავებს და თავის ხელით დალიოს. ეს იქნება ნამდვილად აი შეადარეს, მე ჩემ დამუშავებული ჩაის. რამდენად მოეწონება.